ამინდების გაუარესების გამო ქუთაისის მერი შოთა მურღულია მერიის სამსახურის უფროსებსა და ადმინისტრაციული ერთეულების წარმომადგენლებს შეხვდა. ქალაქის მერმა შესაბამისი სამსახურებისგან ზამთრის მომზადებასთან დაკავშირებული ინფორმაცია მოისმინა და დავალებები გასცა. ნებისმიერი უხვი ნალექის მოსვლის შემთხვევაში ჩვენ სრული მზადყოფნა გვაქვს. მომზადებულია ტექნიკა და სხვადასხვა ინერტული მასალა. განუცხადა ჟურნალისტებს შეხვედრის დასრულების შემდეგ შოთა მურღულია. იქნება თუ არა ნალექი, აუცილებელია რომ ჩვენ მომზადებული შევხვდეთ. შესაბამისად გაიცა დავალებები, ეს არის შესაბამისი ინერტული მასალა, საჭირო მარილი არის საჭირო, ავტოპარკი რამ მდგომარეობაში გვაქვს, მინდა აღვნიშნო, რომ 2 წლის წინანდელთან შედარებით სადაც ძალიან დიდი პრობლემა შეგვექნა ქალაქში. ეხლა უკვე მომზადებული არის, ყავს ავტოპარკი, რომელიც სპეციალურად ამ დანიშნულებით იმუშავებს. შესაბამისი ინერტული მასალის შეძენა მოხდება ნოემბრის 20-მდე, ნაწილი შეძენილია და ნაწილი შეძენა მოხდება, ასევე თუ როგორ მოხდება ქუჩების რაგანრიგით წმენდა თოვლის მოსვლის შემთხვევაში, ასევე მთელი 200 ადამიანი იმუშავებს იგივე ტროტუარებით, შესაძლებელი დაგვარად იყოს მოგვარებული, ანუ ეს ყველაფერი გავიარეთ.